ეხლა მე რო გეუბნებით, რომ აი ვის გავლენის ქვეშ არის ხელისუფლება. აი ესეთი კომიკური პერსონების ქვეშ არის, რომლებსაც ეხლა წარმოგიდგენთ, რომლებიც აი ჩვენ გვემუქრებიან პუტინისტებს, გასახლებით. აი წარმოგიდგენთ ეს აი ამ ხალხის ეშინია დღევანდელ ხელისუფლებას. სტატუსი ჩვენია, თუმცა ევროპიდან და საქართველოდან ყველა რუსეთუმე გასაყრელია. როცა კანდიდატის სტატუს, ეს არის ქართული ხალხის მონაპოვარი, მაგრამ თავარი ბრძოლები წინ არის. პირველ რიგში უნდა მოუშოროთ ქართული ოცნება, რომელიც ზუსტად ჩვენს ევროინტეგრაციას აფერხებს. ევროპის სტატუსის მიღების დროინდელი გადაწყვეტება არის ქართული ხალხის ბრძოლის შედეგი და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თურმე აი ესე იგი მე რუსეთუმეები უნდა გაყარონ ამ ქვეყნიდან, გესმით თქვენ? ვინ და დატო? ხო და ესენი უნდა დარჩნენ აი ამ ბოდიში შარვალჩახტილი ოცეულების ხელმძღვანელებს. უფრო მეტი, უფრო შორს მიდიან და მაგალითად ეხა მთავარი არხის პირდაპირ ეთერი და აი ესეთი მუხარებიც არის. რა ვინ ვერ გაგვასწრებთ აქეთან? დაგინგრევთ სახთა. თავყბას გაგიერთიანებთ ბიჭო, მართლა სულ ყველას მაგ როგორც დაგვწინით და რა დღეშით ჩაგვაგდეთ ეს ამდენი ხალხი და ჩვენ არ ვარ კვლელები და გაგინგრევთ მართლა თავყმას რა თავისუფლება მიშას და თავისუფლება საქართველოს აი ეს ბოდიში აი ხლა მე მაყურებელს პატივსაცემ ეს ფეისბუქის ლომები და აი ეს ბოდიში და აი საზოგადოების რაღაცა აი როგორი ძალა როგორი ის არის სეგმენტი იცი რომ აი ეს ესენი არიან მხოლოდ და მხოლოდ ორიენტირებული იმაზე, რომ ჩაიყნოსონ რა უნდა ბარში ძიგძიგონ და აი რას დაამსგავსეთ, ესე იგი საზოგადოება და მე ამას ეხა დაცინვით და ხუმრობით კი არა, ეხა აი ეს ესეთი ადამიანი რო შეგხვდება ქუჩაში მაგალითად, აი წარმოგიდგენიათ და ესეთი ადამიანები რუსთაველზე უხვათ არის. ქუჩიდან ერთ-ერთმა ყაწულმა ჩემ თანახმაზე გადაიწერა პირჯვარი და წნობული ვარ ძმაკაცებთან ძალიან უშიშროდ მოაქვს თავი და ესე თამამად ლაპარაკობს რომ მამალი პრესარეშნია თუმცა მე ვერ კი ყოდა ხო კითხვა მაქვს ჩემი თანახმის დროს ვინც პირჯვარს იწერს ანუ გონიათ რომ ეგ გიშველი ქუჩიდან რა ვიცი შულო პირჯვარის გადაწერაც აღარ გიშველი შენ უკვე და აი მე კიდე ერთხელ გეუბნებით რომ აი ჩადით თქვენ გინდათ რუსეთში ჩადით ამერიკაშიც ესე მასობრივად არ არის რო იცოდეთ ეხა მე მეგობრები მყავს ამერიკაში და ეხა რო გაია რომ იქ ცენტრალურ ქუჩებში ესე ამდენი გახრეტილი ხალი აი ესეთი დახატული ტატუებით ესე მასიური იქაც არ არის იმ ამერიკაშიც მაგრამ ესენი ჩვენ ხო ყველაფერი ცუდი უნდა გადმოვიმოთ. აი ეს არის ჯენზი თაობა. აი ესენი უნდა იყოდეთ, აი დასავლეთი ამათ აღიარებს, გესმით? ეს ამათ აღიარებს პროგრესულ ძალად და ჩვენ ბლელები ვარ. ჩვენ ვარ ბლელი ღრუზინები. აი